სამბოლო დროს მე უფრო მეტად ვარ ჩართული ბაღების მუშაობას ახლოს გავეცანი და ძალიან ისეთი პროგრამა აქვს ბაღში შექმნილი, რაც ყველა ასაკში და ყველა ჯგუფში ინდივიდუალური პროგრამა, სადაც ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობენ ბავშვები და ანუ ძალიან რთულია, როდესაც ბაღი ბავში მოწდება ბაღს და აი ამ კორონავირუსმა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში შეგვიქმნა მშობლებს პრობლემები, გარდა იმისა, რომ ბაღი გვაძლევს საშუალებას მთელი დღე დავტოვოთ ბავშვი და დასაქმებული მშობლებისთვის მით უმეტეს ძალიან დიდი შეღავათია, ბავშვებიც ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობენ და აი ესეთი კორონავირუსით გამოწვეული ვითარებიდან გამომდინარე ბავშვებს ძირითადად მოუწიათ სახლში ყოფნა და ამ შემთხვევაში მშობელზეა უფრო დამოკიდებული, რომ ჩვენ დავიტვირთეთ უფრო მეტად, რომ ბავშვი არ მიეჯაჭვოს იგივე ტელევიზორს, ტელეფონს ან ეკრანს ზოგადად და ბევრი რაღაცის მოფიქრება გიწევს, რომ გაართო და ჩართო სხვადასხვა აქტივობებში, უფრო განავითარო და ეს რა თქმა უნდა დროსაც მოითხოვს, ენერგიასაც მოითხოვს და შეიძლება ყველა მშობელს მშობლისთვისაც